საზოგადო ობისთვის ახალი არ არის რომ ფსიქოტროპული მედიკამენტების მოხმარება საჯელახსოების სისტემაში არის ძალიან მაღალი. ბევრ ადამიანს აქვს ამ მედიკამენტებზე დამოკიდებულება, როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური და ეს პრობლემა მოითხოვს უკვე გადაუდებელ რეაგირებას. დღეს იკრიბებიან ნარკოლოგები, ფარმაკოლოგები, ფსიქიატრები, ალკოლოგები და ეს ჯგუფი სავარაუდოდ შეიმუშავებს მიდგომას და სქემებს, თუ როგორ უნდა მოხსნათ ეს პრობლემა საჯელახსნების დაწესებულებში და თითოეულს ჩავდებულს, როგორ შეიძლება რა სამედიცინო დახმარება შეიძლება შევთავაზოთ, რომ მათ ჯერ შეამცირონ ფსიქოტროპული მედიკამენტების მიღება და შემდეგ, ასე ვთქვათ, სრულიად მოიხსნას ეს პრობლემა სისტემაში. აი, შეხვედრა ზუსტად დღეს ამას ეძღვნება. ფარმაკოლოგიური და სამედიცინო თვალსაზრისით როგორ უნდა მოხდეს ამ ფსიქოტროპულ მედიკამენტებზე დამოკიდებულების მოხსნა და შემცირება, ზუსტად აი ამას პროფესიონალები გვეტყვიან და ჩვენ შემდგომში საჯელახსნების სამინისტროს ექიმებთან ერთად ამ სქემებს დავნერგავთ და შევთავაზებთ ჯავდებულებს. იძულებით ეს არ მოხდება, ეს მოხდება ნებაყოფლობით. ჩვენ გარკვეულ სამ ინფორმაციას მივაწვით ყველამ ჯავდებულს, თუ რატომ არის უკეთესი, რომ მათ დავიწყოთ ამ დამოკიდებულების წინააღმდეგ, ესე ვთქვათ, ბრძოლა სამედიცინო მეთოდებით, რა თქმა უნდა.